ქვეყანაში საწვავის ფასმა კიდევ მოიმატა. საცალო ქსელებში ბენზინის ფასი იანვრის თვიდან დღემდე 15-23-ით გაწევდა. ადგილობრივები ამბობენ, რომ ისედაც რთული ცხოვრება საწვავზე ფასის ზრდამ კიდევ უფრო გაუსაძლისი გახადა. რამის სამი ლარზე ავიდა უკვე. არაზოს არ ყოფილა ასეთი ფასი. არა, მთელი დღე არ შეიძლება ორჯერ გახვიდე სამჯერ. ხალხს უფრო საჭმელს და იმის გულისთვის უნდა ფული თორ ტაქსი არ ავტობუსებია და იმას დადება. ძალიან ძვირია, ძალიან მოიმატა შვილი, ვარსად არ არის ეგა. მარტო ბორშოვში იმატებს ყოველ შაფათკვირეს 5 კაპიკის მომატება, ჩვენ ცოდო ვართ. კაპიკებზე მუშაობთ. ნავთობ პროდუქტების იმპორტიორთა კავშირში ფასების ცვლება საერთაშორისო ბაზარზე საწვავის გაზვირებული ფასით ხსნიან და ვარაუდობენ, რომ დღევანდელი რეალობიდან გამომდინარე ფასების მომატება სამომავლოდაც მოხდება.